მოგესალმებით. დღევანდელი გადაცემა ერთგვარი გამოწვევაა ჩემთვისაც და თქვენთვისაც, ვინც ამ გადაცემას უყურებთ. თუ რატომ არის გამოწვევა, ამას გადაცემის ბოლოს გეტყვით. დღეს კი ვაგრძელებ საუბარს ვეფხისტყაოსნის მხატვრულ დროზე, რომელიც ხან შეკუმშულია, ხან გაშლილია, ხან წინ გარბის, ხან ჩამორჩება, ხან მოვლენებით არის დახუნძლული, ხან კიდევ პირიქით სრულიად ცარიელია. ასეთი მოქნილი მხატვრული დრო შოთა რუსთაველს იმისთვის სჭირდებოდა, რომ ამბავი ზუსტად იმგვარად მოეყოლა, როგორც ყველაზე საინტერესო იქნებოდა მკითხველისთვის. ზოგადად მხატვრულ ნაწარმოებში ფაბულა შეიძლება იყოს გადმოცემული არეულად. არ არის აუცილებელი, რომ ამბავი თავში იწყებოდეს და ბოლოში მთავრდებოდეს. მაგრამ ფაბულა მაშინ არის ცუდი, როდესაც მისი რომელიმე ნაწილის გამოკლებით ან ნაწილის გადაადგილებით არაფერი არ იცვლება. იმიტომ რომ ის რაც მთლიანია, იქ როგორც არ უნდა იყოს ფაბულა მოყოლილი, რაიმეს გადაადგილება, რაიმეს გამოკლება ამ მთლიანობას არ ღვევს და რა თქმა უნდა, შოთა რუსთაველმაც არაჩვეულებრივად იცის, რომ ის რაც რისი ყოფნა ან არ ყოფნა შეუმჩნეველია, არ შეიძლება იყოს თელის ორგანული ნაწილი და ზუსტად ეს ვეფხისტყაოსნის, ასე ვთქვათ, არეული ფაბულა ისე არის მოყოლილი, რომ იქ ვერაფერს ვერ შეცვლი, ვერაფერს ვერ გამოაკლებ, ისე რომ ამბავი არ დაინგრეს. ჰომეროსის ილიადა 54 სიუჟეტურ დღის განმავლობაში გრძელდება და ამ 54 დღეში მოყოლილი არის ტროას 10-წლიანი ომის ამბავი თავიდან ბოლომდე. მეცნიერები ცდილობდნენ, რომ ვეფხისტყაოსთან დაკავშირებითაც დაედგინათ, მაინც რამდენ ხანს გრძელდება ის ამბავი, რაც ვეფხისტყაოსანში არის მოყოლილი აი ამ უცნაური ფაბულით. მაგრამ მათი გათვლები ერთმანეთს არასდროს არ ემთხვეოდა. იმიტომ რომ ვეფხისტყაოსანში იმის გარდა რომ არსებობს სამოქმედო დღეები, რომელიც აღწერილია, ასევე არსებობს დღეები, რომლებიც არ არის აღწერილი, მაგრამ ნათქვამია, რომ ამ ადამ ამბავს დაჭირდა ვთქვათ 30 დღე ან 3 დღე, მაგრამ არსებობს ისეთ მონაკვეთები, სადაც საერთოდ არ არის აღწერილი, რამდენ ხანს გრძელდებოდა ეს ამბავი, მაგალითად გმირი ერთი ადგილიდან მეორე ადგილამდე რამდენი ხნის განმავლობაში გადაადგილდებოდა. ამიტომ ამ ცარიელ ადგილებს, ასე ვთქვათ, მეცნიერები თავის წარმოდგენით ავსებდნენ და ფაქტობრივად მე ვფიქრობ, რომ ვეფხისტყაოსნის აი ამ ხანგრძლივობის, ამბის ხანგრძლივობის კვლევამ საერთოდ აზრი დაკარგა ამის გამო. მაგრამ ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რას აღწერს შოთა რუსთაველი დაწვრილებით, რას აღწერს ბევრჯერ და რას აღწერს მხოლოდ ერთხელ და დანარჩენ შემთხვევაში იმავე მოვლენის აღწერისას როგორ შემოიფარგლება სულ რამდენიმე ფრაზით. ეხლა თავიდან ვიტყვი, რომ ვეფხისტყაოსანში ხვდებით დაწვრილებით ინფორმაციას რამდენიმე რიტუალის შესახებ და გეტყვით რა რიტუალებია, პირველ რიგში ეს არის გამეფება. ეხლა მე შევეცდები, რომ ძალიან მოკლედ ჩემი სიტყვებით მოგიყვეთ, როგორ არის აღწერილი თინათინის გამეფება ნაწარმოების დასაწყისშივე. როსტევანის ბრძანებით მთელი არაბეთიდან მოიწვევენ სტუმრებს, სპასპეტი და ვაზირი უძვირფასეს ტახტს დადგამენ სამეფო ტახტს, შემდეგ მამა თინათინში ამკობს გვირგვინით, მიცემს სკიპტრას, შემდეგ შემოსავს სამეფო სამოსლით, შემდეგ როსტევანი და ჯარი უკან დაიხევენ და თაყვანს ცემენ ახალ მეფეს, შემდეგ იწყება ქება, იწყება ბუკის და წინწილას თანხლება და როსტევანის მიერ შვილის დამოძღვრა დარიგება ცნობილი და ამის შემდეგ თინათინი გასცემს უანგარიშოდ და ულევად განძს და იწყება პურობა, ანუ ხალხმრავალი წვეულება. ასევე დაწვრილებით არის პოემაში აღწერილი ნადირობა, კერძოდ ავთანდილის და როსტევანის ნადირობა თინათინის გამეფების შემდეგ. მესამე მოვლენე, რომელიც ცლად არის აღწერილი, ეს არის ომი, კონკრეტულად ტარიელის და ინდოეთის ჯარის ომი ხატაეთის წინააღმდეგ და კიდევ არის მეკობრეებთან ავთანდილის ბრძოლა, ასევე დაწვრილებით აღწერილი. ესე იგი, აღწერილი არის ერთი ომი ხმელეთზე და ერთი შებრძოლება ზღვაზე. და ბოლოს ქორწილი, ასევე დაწვრილებით აღწერილი, ვგულისხმობ ქორწილს არაბეთში.
თინათინისა და ავთანდილის ქორწილს ნაწარმოების ბოლოს. ვეფხისტყაოსნის ავტორი მართლა ძალიან განსაკუთრებულ ყურადღებას იჩენს აი ზემოთ ჩამოთვლილი რიტუალების მიმართ, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს რიტუალები, ეს 4 რიტუალი დაწვრილებით არის აღწერილი მხოლოდ ერთხელ და შემდეგ, როდესაც პოემაში ისევ გვხვდება ნადირობა, ისევ გვხვდება ომი, იქ უკვე დაწვრილებითი აღწერა აღარ არის და მხოლოდ რამდენიმე ფრაზით არის ნათქვამი, რომ ვთქვათ ომი გადაიხადეს თუ ინადირეს და ამ შემდეგ შემთხვევებს უბრალოდ აღარ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ ნამდვილად ასე არის, რომ ეს ხელ არის აღწერილი დაწვრილებით, დანარჩენ შემთხვევაში მხოლოდ ნახსენებია. და ამით არის სწორედ განპირობებული ის, რომ მაგალითად ხატაეთის წინააღმდეგ ომი ნაწარმოების დასაწყისში არის ბევრად უფრო დაწვრილებით აღწერილი, ვიდრე ქაჯეთის ციხის აღება. ჩვენ ხედავთ, რომ გმირები ბჭობენ, რა ტაქტიკით მოხდეს ქაჯეთის ციხის აღება და როცა ამაზე ჩამოყალიბდებიან, გავიხედავთ და უკვე ტარიელი და ნესტანი ერთად არიან. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის თინათინის და ავთანდილის ქორწილი, რომელიც ვახსენე და რომელიც დაწვრილებით არის აღწერილი და ამ დროს ნესტანის და ტარიელის ქორწილი, რომელსაც მათ სხვადასხვა ქვეყანაში გადაუხდიან, მხოლოდ ნახსენებია და ინდოეთშიც კი მათი ქორწილი ძალიან მოკლედ არის აღწერილი და ესეთი ფრაზა არის ნათქვამი, ვითარიცა ქორწილობა ხამს ეგეთსა გარდიხდიდესო. ანუ როგორი ქორწილი საჭირო იყო, ისეთი ქორწილი გადაიხადესო და ამაზე ცოტა მეღიმება ხოლმე, რომ აღარ აღწერა რუსოთა რუსთაველმა ინდოეთის ქორწილი დაწვრილებით, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ვიცით როგორი არის ქორწილი იმ სამყაროში, რომელსაც ვეფხისტყაოსანი აღწერს. და სანამ გავაგრძელებთ ხრობას, დიახ, სწორედ ეს მინდა ავხსნა, რატომ გამოარჩია შოთა რუსთაველმა ეს რამდენიმე მოვლენა და რატომ აღწერა დაწვრილებით. საქმე ის არის, რომ არსებობს პოემა როგორც ლიტერატურული ჟანრი და არსებობს ასევე ნაციონალური ეპოსი, რომელიც არის უმაღლეს მხატვრულ დონეზე გადმოცემული ფაქტობრივად ენციკლოპედია ამა თუ იმ ერის შესახებ. და ეს ნაციონალური ეპოსი ნამდვილად აღწერს ერის ხასიათს, მის პრიორიტეტებს, მაგრამ თვითონაც არც თუ იშვიათად და ძალიან ხშირად შემდეგ ქმნის ხოლმე ერის კულტურას და ერის ხასიათს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მახასიათებელი ნაციონალური ეპოსისა. აი რას ნიშნავს ვეფხისტყაოსნის სამყაროში არაბეთი, ინდოეთი, გამოქვაბული, ქაჯეთი, ამას შემდეგ ვილაპარაკებს სხვა გადაცემაში, რა თქმა უნდა, მაგრამ სანამ ასე შორს წავალთ, რა კი ნაციონალურ ეპოსზე ვლაპარაკობ, მინდა რომ არ დაგვავიწყდეს როგორ ახასიათებს ავთანდილს არაბ მოყმეს ერთ ადგილას ვეფხისტყაოსნის ერთ სტრიქონში შოთა რუსთაველი და ამბობს ესეთ რამეს ავთანდილს, რომ ყმა ტკბილი და ტკბილ ქართული. რატომ ტკბილ ქართული არაბი მოყმე, არაბეთის პასპეტი? რა თქმა უნდა, ვეფხისტყაოსანი არის ქართული ნაციონალური ეპოსი და ყველაფერი, რაც აქ ეხება რიტუალების აღწერას, გარემოს აღწერას, წესჩვეულებების აღწერას, ეს არის ერთგვარი მართლაც კულტურული ენციკლოპედია იმის შესახებ, იმ გარემოს შესახებ, რომელშიც ცხოვრობდა და წერდა შოთა რუსთაველი, ესე იგი საქართველოს შესახებ. საქმე ის არის, რომ რამდენიმე ტრადიციაც აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ამ კონტექსტში, რომელსაც ვეფხისტყაოსნის ავტორი სულ უბრუნდება და განსხვავებით იმ რიტუალებისგან, რომელზეც უკვე ვილაპარაკე, ამ ტრადიციას სულ თავიდან ახსენებს ბევრჯერ. პირველი მათ შორის არის განძის გაცემა და მიღება. ვიტყვი კიდე რამდენიმე სიტყვას ამაზე, მაგრამ მანამდე ვიტყვი, რომ ამავე კონტექსტში ძალიან მნიშვნელოვანია თათბირი და მე-12 საუკუნეში დაწერილ ნაწარმოებში ეს უმაღლესი იერარქები ძალიან ხშირად თათბირობენ და ძალიან იშვიათად იღებენ ერთპიროვნულ გადაწყვეტილებას და ამასაც ხაზს უსვამს ვეფხისტყაოსნის ავტორი და მესამე ეს არის შეხვედრის, განშორების, გამარჯვების შემდეგ დახვედრის, გაცნობის რიტუალი და
ამასაც ძალიან ბევრი დრო და სტრიქონი ეძღვნება ვეფხისტყაოსანში, ბევრჯერ არის ეს აღწერილი და თან ყოველთვის ეთნარი ხალისით. მაგალითისთვის მინდა რომ ძალიან მოკლედ ჩამოვთვალო განძის და საბოძვარის გაცემის შემთხვევები ვეფხისტყაოსანში როდის გვხდება, წავიკითხავ ახლა. თინათინის გამეფებისას, არაბეთში გლოვის მოხსნისას, ნესტანის დაბადებისას, ტარიელის მიერ მამამისის გლოვისას, ხატაეთის ომიდან ჯარის დაბრუნების შემდეგ, ავთანდილის არაბეთში პირველი დაბრუნებისას და ასე შემდეგ დაუსრულებლად უხვი ძღვენი ახლავს ნავროზობასაც და ასევე როდესაც უსენი მიდის ზღვათა მეფის მელიქ-სურხავის სასახლეში, ვიცით რომ მთავარ ძღვნად ის თulis ნესტანდარეჯანს, მაგრამ ამის გარდა მატერიალური ძღვენიც მიაქვს მეფესთან და სიტყვას აღარ გავაგზავნებ, მოკლედ ყველგან სადაც კი ვეფხისტყაოსნის ამბავი ვრცელდება, აი ეს განძის გადაცემა, მიღება არის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი, ამით იწყება ვეფხისტყაოსანი და ამით თავდება და პოემის განმავლობაშიც ყველგან გვხვდება აი ეს განძი და ეს არის ძალიან მიღებული ტრადიცია იმ სამყაროში. გვახსოვს ალბათ ქაჯეთის ციხის აღების შემდეგ უზარმაზარ განძს და უზარმაზარ, რა ვიცი, ლამის სამეფოებს ჩუქნიან ვეფხისტყაოსნის გმირები ერთმანეთს. კიდევ უფრო ხშირად გვხდება მისალმება და მშვიდობების რიტუალი, სულ თავიდან აღწერილი, მაგრამ ამაზე აღარ შევჩერდები, აღარ დაგხილთ ახლა ამაზე საუბრით. ის რიტუალები, რომლებიც პოემაში არის დაწვრილებით აღწერილი ერთხელ და ის ტრადიციები, რომლებიც ყოველ ჯერზე თავიდან არის აღწერილი, აი ეს ყველაფერი ერთად ქმნის საქართველოს ყოფითი კულტურის შესახებ ძალიან დიდ სრულ ცოდნას, რასაც მე ენციკლოპედიური ცოდნა დავარქვი. ინფორმაციის მოწოდების ეს ორი პრინციპი, ანუ ერთხელ დაწვრილებით აღწერა, ან მრავალჯერ გამეორება ერთი და იმავესი, გარდა იმისა, რომ ცოდნას ქმნის საქართველოს შესახებ, კიდევ არის აუცილებელი იმისთვის, რომ ამბის თხრობის ტემპი შეანელოს და ამავე კონტექსტში უნდა ვახსენო აუცილებლად 16 წერილიან ეპისტოლე, რომელიც გადმოცემული არის ვეფხისტყაოსანში, ასევე გმირების ლოცვები, მათი განცდების და შინაგანი განწყობის აღწერა. ეს ყველაფერი ანელებს თხრობას და აქვე ვიტყვი, რომ პოემის ტექსტის ერთი მერვედი ნაწილი ეძღვნება იმას, რომ გმირები საკუთარ განცდებს გადმოგვცემენ. რატომ არის საჭირო ხლა სიუჟეტის დროის შენელება? იმიტომ რომ სიუჟეტურ დროს ქმნის რიტმი და აი ეს რიტმი შემდეგ ქმნის მთლიანად ვეფხისტყაოსნის რიტმის ძირითად ნაწილს და ინტერესს ამბის მიმართ. მართალია სიუჟეტური დრო ხან წინ გარბის, ხან ჩამორჩება, მაგრამ დრამატურგიული ხაზი არის ერთი და იგივე. ხდება რაღაც ისეთი, რაც იწვევს კვანძის შეკვრას, შემდეგ ხდება კვანძის გახსნა და იქვე ახალი კვანძის შეკვრა, შემდეგ ამ კვანძის გახსნა, იქვე ახალი კვანძის შეკვრა და მოკლედ აი ეს დრამატურგიული ხაზი იქმნება აი ამ სწრაფი კვანძის შეკვრის და გახსნის გადაბმული ერთიანი ხაზით, დრამატურგიული ხაზით. მოკლედ ახლა ამასაც გეტყვით კონკრეტულად რას გულისხმობ. დავიწყებ ვეფხისტყაოსნის დასაწყისით, ვიცით პოემა როგორ იწყება, რომ არაბეთის დიდი სამეფოს მეფე მოიწყენს, იმის გამო რომ მას როგორც თვითონ ამბობს უკვე ასაკი მოეძალა და არ აყავს ვაჟი მემკვიდრე, ვისაც სამეფოს დაუტოვებს, მოიწვევს ვაზირებს და ისინიც დაუდასტურებენ განზრახვას, რომ შეუძლია რომ გამეფოს მისი ერთადერთი ასული თინათინი. გამეფდება თინათინი და როდესაც ლხინი არის გამეფების რიტუალის შემდეგ, მეფე ისევ მოიწყენს. რაშია საქმე? საქმე ის არის, რომ ისევ იმაზე ფიქრობს და იმით არის შეფიქრიანებული, რომ მისი დარი ვაჟკაცი არ ყავს არავინ, ვისაც სამეფოში დატოვებს თავის შემდეგ. აქ მისივე გაზრდილი არაბეთის პასპეტი ავთანდილი მეფე შესთავაზებს, რომ ინადირონ და აი ამ სალაღობო შეჯიბრში გაირკვეს ვინ არის მჯობნის მჯობი. მეფე დათანხმდება, ინადირებენ ამ შეჯიბრს ავთანდილი მოიგებს და მეფე გახარებულია
თავისი გაზრდილი ვაჟკაცის სიკეთით. და ამ დროს, როდესაც თითქოს უკვე ყველა დარდი გადავლილია, წაწყდებიან ნადირობის შემდეგ ტყეში უცხო მოყმეს, რომელიც არ მივა მეფესთან, პატივს არ მიაგებს, პირიქით დახოცავს მის მონებს და თვითონ უკვალოდ გაქრება. ამის შემდეგ მეფე კი არ შეფიქრიანდება, არამედ ძალიან დამწუხრდება, გლოვას გამოაცხადებს ქვეყანაში და ფაქტობრივად ისევ დიდი ღრუბელი შეიკრიბება არაბეთის თავს. თინათინი შევა მამასა და ეტყვის, რომ მოდი იქნებ შენთვის სანდო ადამიანები გაგზავნო ქვეყნის 4-ვე კუთხით და მათ მოძებნონ ეს ადამიანი არსებობს თუ არაო. მართლაც გაგზავნიან ამ ხალხს და 1 წლის შემდეგ დაბრუნდებიან, არაფერი ახალი არ იციან და მეფე ჩათვლის, რომ მას გლოვის მიზეზი აღარ აქვს, გლოვას გადადებს და ხინს მიეცემა. აი ახლა კი ვფიქრობთ, რომ თითქოს მართლაც დამთავრდა ეს დარდები არაბეთში, მაგრამ ამ დროს თინათინი მოიხმობს ავთანდილს არაბეთის პასპეტს და ეტყვის, რომ მას პირადად უნდა დარწმუნდეს, არსებობს თუ არა ეს უცხო მოყმე, თუ არსებობს რა არის მისი დარდი და ავთანდილს აგზავნის მის მოსაძებნად, ამისთვის 3 წელს დაუთქვამს. მიდის ავთანდილი, 2 წელი და 9 თვე გავიდა ისე, რომ არაფერი არ იცის და ეხლა ვეფხისტყაოსანის ავტორი გვიამბობს ავთანდილის დარდს, მის გასჯას, რაქნას, როგორ მოიქცეს. გააგრძელოს უცხო მოყმის ძებნა, აი თუ სახლში მისვლა დააგვიანდეს და გარდაცვლილად გამოაცხადონ და მერე მივიდეს. არ გააგრძელოს ძებნა და ეხავე დაბრუნდეს და რა უთხრას თავის სატრფოს, თავის მეფეს, რატომ ვერ შეუსრულა დავალება. და სწორედ ამ გასჯაშია, ამ ფიქრშია, როდესაც დაინახავს, როგორც შემდეგ აღმოჩნდება ხატაელ ძმებს, რომლებიც მას უამბობენ უცხო მოყმის ამბავს და მის კვალზეც დააყენებენ, იმიტომ რომ შორს სადღაც წერტილივით დაანახებენ ამ ადამიანს. ძალიან გახარებული არის ავთანდილი, რომ მისი ამდენი წლის შრომა წყალში არ ჩაიყარა და მიაგნო იმ ადამიანს, ვისაც ეძებდა, მაგრამ მას უჩნდება ახალი დარდი, ახალი ფიქრი, როგორ შეხვდეს ამ ადამიანს ისე, რომ ერთმანეთი არ დააზიანონ, როგორ გაიგოს მისი ამბავი, როგორ გაიცნოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ასე არის მთლიანად აკინძული ვეფხისტყაოსნის ფაბულა. შემდეგ მალევე ამბავი გადაინაცვლებს სხვა დროში, სხვა ქვეყანაში და ინდოეთში უკვე ისეთ ვნებებს შევხვდებით ჩვენ, რომ არაბეთში მომხდარი ამბები მთლიანად გაფერმკრთალდება და შეგვიძლია ვთქვათ, რომ პოემის სიუჟეტი მთლიანად ესეთი აი უზადო აკრობატული ნახტომებით არის შედგენილი და აი წინ ესე მიიწევს მთელი პოემის განმავლობაში. რომ არა ეს აღწერები, რიტუალების, ტრადიციების, გრძნობების, რომ არა ლოცვები, ავთანდილის ანდერძი, ნესტანდარეჯანის წერილი, რომ არა გმირების მოტივაციის ახსნა, განსაკუთრებით არაბეთიდან წამოსული გმირების, ხო? ჩვენ რა თქმა უნდა მივიღებდით ნაწარმოებს, რომელიც იქნებოდა ძალიან კარგი საკითხავი, მაგრამ ვერავითარ შემთხვევაში ის ვერ იქნებოდა ნაციონალური ეპოსი და ვერ ჩამოყალიბდებოდა ეპოსად, იმიტომ რომ ნაციონალური ეპოსს ჭირდება არა მხოლოდ სიუჟეტის მთლიანობა, არამედ კომპოზიციის მთლიანობა. და აი ამ კომპოზიციის მთლიანობას კრავს სწორედ ის დრო, რომელიც წინ გარბის და ის დრო, რომელიც ამ წინ გაქცეულ დროს ანელებს. ზუსტად იმ აღწერებით, რომელზეც მე უკვე ვილაპარაკე. ეხლა მინდა რამდენიმე სიტყვა თქვა თვითონ შოთა რუსთაველის დროზე. შოთა რუსთაველი როგორც ავტორი, როგორც წესი კვალდაკვალ მიყვება თავის გმირებს და თავის ცოდნას მათი მომავლის შესახებ ზღვარს უდებს. ჩვენ ვიცით ის, რაც იციან გმირებმა, რაც ეპიკურ აწმყოში ხდება. მაგრამ ზოგჯერ ავტორი ისეთ ცოდნასაც გაგვიმხელს ხოლმე, რაც პოემის პერსონაჟებმა არ იციან. აი მაგალითად, როდესაც გულანშაროდან ნესტანის წერილით ბრუნდება ავთანდილი გამოქვაბულში, ამის შემდეგ ტარიელს რუსთაველი ორჯერ ზედიზედ მოიხსენიებს ინდოეთის მეფედ, რაც მანამდე არ იყო. გეტყვით ახლა როგორ არის, ინდოთ მეფე მხიარული ასმაც რასმე უბრძანებდა. და შემდეგ სტროფში ვკითხულობთ, ინდოთ მეფე მხიარული ხელგამპყრობით ამას ხმობდა. კიდე ერთი ეპიზოდი მინდა გავიხსენო.
ზღვათა სამეფოდან გაქცეული ნესტანი გზაში გადააწყდება ქაჯებს, რომლებიც მას შეიპყრობენ და გამოაწყვევენ ქაჯეთის ციხეში და სანამ ეს ამბავი დაიწყება, სანამ ამას მოგვითხრობს შოთა რუსთაველი, წინ წაუმძღვარებს ესეთ სტროფს, ძალიან ცნობილს. ვასაწუთრო სიცრუვით თავის სატანას ადარე, შენი ვერავინ ვერ ასცნას, შენი სიმუხთლით სად არე, პირი მზისებრ საჩინო, სად უჩინო ჰყავს, სად არე, მით ვხედავ მხოლოდ სოფელსა ოხრად ჩანს ყოვლი სად არე. და აი ასე წინასწარ ამზადებს, გვამზადებს ჩვენ მკითხველს პოემის ავტორი, რომ ამ სტროფის შემდეგ რაც მოხდება, ის ამბავი, კარგი ამბავი ვერ იქნება და მართლაც ჩვენ შემდეგ გავიგებთ, რომ ეს არის ნესტანის ერთ-ერთი ყველაზე დიდი უიღბლობის ამბავი. დღეს ამით დავასრულებ ვეფხისტყაოსნის მხატვრულ დროზე ლაპარაკს, თუმცა რა თქმა უნდა სათქმელი კიდევ ბევრია, მაგრამ რა არის ჩემი მიზანი? მინდა რომ ეს პოდკასტი იმ ადამიანებმაც ნახონ, ვისაც თავისი ბევრი საქმე აქვს, ვინც დაღლილია მთელი დღის შრომით, სტრესით, განცდით, მაგრამ ბავშვობიდან მოყვება ეს ინტერესი, რომ მაინც რა წერია ვეფხისტყაოსანში სინამდვილეში და მინდა რომ ეს ადამიანები შემოგვიერთდნენ ჩვენ და ჩვენთან ერთად ისიამოვნონ ვეფხისტყაოსანზე თხრობით და აი არ მინდა რომ ამ ადამიანებს იმედი გაუცრო ჩემი რაღაცნაირი მძიმე თხრობით ვეფხისტყაოსნის შესახებ და თუ ამას შევძლებ რომ ჩემი თხრობა არ იქნება მძიმე ნამდვილად ბედნიერი ვიქნები იმის გათვალისწინებით რომ ეს ამბავი რაც დღეს გიამბეთ არც მოსაყოლად იყო ადვილი და არც მოსასმენად ადვილი ალბათ არ იქნება, მაგრამ ძალიან მინდა რომ არავინ არ დავაბრკოლო, იმიტომ რომ ეს ისეთი ამბავია, ჩვენ ნამდვილად უნდა ვიცოდეთ, რატომ არის ვეფხისტყაოსანი ქართული და რა არის მასში გადმოცემული ქართული, გარდა იმისა, რომ აქ არის ქართველების ხასიათზე ძალიან დიდი და კოდური ინფორმაცია, ამაზე შემდეგ ვილაპარაკებ, მაგრამ აი ეს რიტუალები და ეს ტრადიციები, რაც დღეს ავწერე, მინდა რომ აუცილებლად ვიცოდეთ, რატომ არის და როგორ არის ვეფხისტყაოსანში გადმოცემული. ახლა ერთი კვირით დაგემშვიდობებით და გიტოვებ ტრადიციულ თხოვნას, რომ გამოიწეროთ ჩვენი ანუ ზღარბის არხი. მინდა რომ დამიტოვოთ თქვენი მოსაზრებები აქვე გადაცემის კომენტარების ველში და რაც თავარია, მინდა მომწეროთ რამე ხომ არ იყო დღეს გაუგებარი და შემდეგ განმარტებას ხომ არ მოითხოვს. რა თქმა უნდა, მე დიდი სიამოვნებით გამოგეხმაურებით. ახლა კი დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად ხართ.